სამი ათეული წელია, რაც გურჯაანში სოციალურად დაუცველ პირთა პროგრამა მოქმედებს. ორგანიზაცია მოქალაქეთა თანადგომა კი ერთ-ერთია, რომელიც ბენეფიციარების უფასო სადილს სთავაზობს. უწყების ხელმძღვანელის ზაზა ჯადუგიშვილის განმარტებით, მუნიციპალიტეტში მცხოვრებ 400 ბენეფიციარს, საიდანაც 100 კაჭრეთის ზონის მკვიდრია, საკვებს კვირაში 6 დღის განმავლობაში აწვდიან. მოგეხსენებათ, რომ ჩვენი ორგანიზაცია ემსახურება სოციალურ დაუცველ პირებს კვებით, ერთჯერადი კვებით, კვირაში 6 დღე მუშაობთ ჩვენ და ვაწვდით სადილს მოსახლეობას. 400 ბენეფიციარი ყავს, 100 ბენეფიციარი კაჭრეთში, 300 ბენეფიციარი აქეთ გურჯაანში, 100 ბენეფიციარს კაჭრეთის ფილიალი ემსახურება და გურჯაანის ფილიალი, გურჯაანის ორგანიზაცია ემსახურება 300 ბენეფიციარს. ყველა სოფელი ყავს მოცული კახეთფარიდან დაწყებული კადენახით დამთავრებული, ყოველდღიურად სახლში მიტანით მიეწოდებათ სადილი. და 100 ბენეფიციარი კიდე ადგილზე მოდის, ვინც გურჯაანში ადგილობრივ ცხოვრობს, ისინი აქ მოდიან და ან ადგილზე იკვებებიან, ან თვითონ მიაქვთ სახლში.